Mogesalmebit, me Irma masțiavlebeli var. Dres ჩვენ ვისაუბრებ სივრცეში ორიენტაციაზე. Amistuis, gavicnobit zmnis tsinebs. Modit, davakvirdet ekranas, davikitkhot zmnebi, suratebsats davakvirdet da davakavshirot ertmanetdan. Midis, modis, adis, chadis, gadadis, gadmodis. Quratqeba mivaktsiot gansxvavebul chanatsers. Romelit zmnis tsinanatsils, anu zmnis tsins shiadges. Midis, ese igi akedan, sapirispiro mkhares, ikit, modis, ikidan, aked. Tu davakvirdebit, miuxvdebit, rom ai es mi da mo utsulis zmnas mimartulebas. Asevia adis, kvevidan, zevit, chadis, zevidan, kvevit, an gadadis, ჩვენგან საპირისპირო მხარეს, gadmodis, ikidan, ჩვენსკენ. Modit, davakavshirot es საპირისპირო წყვილები. Midis, საპირისპირო ზნარის, modis, adis, საპირისპირო სიტყვა, chadis, shedis, gadis, gadadis, gadmodis. Კლავდავა კვირდეთ სქემას, რომ უფრო უკეთ გავიაზროთ და დავიმახსოვროთ. Ყურადღება გავამახვილოთ კონკრეტულად მიმართულებაზე, ხო? Midis, ikit, როგორც თქვით, modis, aket. Adis, ქვევიდან ზევით, chadis, ზევიდან ქვევით. Shedis, შიგნით, სივრცეში. Magram gadis siuțidan garet. Როგორც ხედავთ, ზმნის წინები მიმართულებას უცვლიან ზმნის ფორმას. Modit დავაკავშიროთ ახლა ერთმანეთთან ეს სიტყვები. Midis ikit, modis aket, adis maghla an zevit, chadis dabla an kvevit, shedis, shignit, gadis, garet. Nastavli, gamoviqenot am suratis aghzeristvis. Davasakhelot, romeli bavshvi sait gadaadgildeba. Pirveli bavshvi, pirveli gogona, midis ikit, anu dqeshi midis, kho? Magram meore gogona, modis. Ჩვენსკენ. Anu gadmodis khidze. Misame bavshvi pirikit. Ჩვენგან საპირისპირო მხარეს მიდის, ხო? Gadadis khidze. Meotkhe bavshvi adis mtaze. Mekhute bavshvi ki chadis mtidan. Gamoviqenot mosmenili მაგალითები შესავსებად. Ავირჩიოთ. Ში თანდებული უნდა დაურთოთ თუ დანთანდებული. Შედის ოთახში. Გადის ოთახიდან. Შედის ტყეში. Გადის ტყიდან. Ზე ან დანთანდებული დაურთოთ ახლა მოცემულ ფორმებს. Ადის მთაზე, ჩადის მთიდან, ადის ხეზე, ჩადის ხიდან. Დავაკვირდეთ ისევ მოცემულ სქემას. Შევადაროთ ეს წინადადებები ერთმანეთს. Ადის და ჩადის ერთმანეთის საპირისპირო ფორმები გვაქვს მოცემული, რასაც უკვე თქვით ჩვენ ადა ჩაზმის წინები უცვლიან ამ შინაარსობრივ მიმართულებას. Ადის მთაზე, ადის ავტობუსში, ადის კიბეზე. Მაგრამ ჩადის მთიდან, ჩადის
ავტობუსიდან ჩადის კიბეზე. Როგორც ხედავთ, ყურადღება გავამახვილოთ დაბლოებაზე, ანუ თანდებულებზე და შეგვიძლია ესე იგი გამოვიყენოთ ზ-ში თანდებული, ასევე დან თანდებული. Მოდით მაგალითები შევასრულოთ. Ავირჩიოთ ხიდან თუ ხეზე და დავასრულოთ წინადადებები. Ბიჭი ადის ხეზე. Ბიჭი ჩადის ხიდან. Გოგო ადის ავტობუსში, მაგრამ გოგო ჩადის ავტობუსიდან. Ახლა კი დავაკვირდეთ სურათებს და მოვნიშნოთ სწორი პასუხი. Პირველ სურათზე რას ვხედავთ? Გოგონა ადის ავტობუსში თუ გოგონა ჩადის ავტობუსიდან? Ხედავთ, რომ აქ გოგონა ჩადის ავტობუსიდან. ბიჭი გადადის გადასასვლელზე თუ ბიჭი გადმოდის გადასასვლელზე? Ხედავთ, რომ ბიჭი ჩვენგან საპირისპირო მხარეს მიდის. ესე იგი, სწორი პასუხია ბიჭი გადადის გადასასვლელზე. Ახლა მეორე სურათს დავაკვირდეთ. Რას ხედავთ? ბიჭები ადიან ხეზე თუ ბიჭები ჩამოდიან ხიდან? Როგორც ხედავთ, ბიჭები ადიან ხეზე. გოგონა გადმოდის ხიდზე თუ გოგონა გადადის ხიდზე? Როგორც ხედავთ, ჩვენგან ზურგით დგას გოგონა, მიდის ჩვენგან იქითკენ, ესე იგი გოგონა გადადის ხიდზე იქნება სწორი პასუხი. Კვლავ სურათს დავუკვირდეთ, გამოვიყენოთ ეს სურათი და მოცემულ წინადადებებში გავასწოროთ შეცდომები. წითელ მაისურიანი ბიჭი გადმოდის ხიდზე. დავაკვირდეთ წითელ მაისურიან ბიჭს. ის არ გადმოდის ხიდზე. Პირიქით, ის გადადის ხიდზე. ყვითელ მაისურიანი ბიჭი ადის მთაზე. Სურათის მიხედვით, ყვითელ მაისურიანი ბიჭი არ ადის მთაზე. პირიქით, ის ზევიდან ქვევით მიდის. ესე იგი, ბიჭი ჩადის მთიდან იქნება სწორი ფორმა. ლურჯ მაისურიანი ბიჭი ჩადის მთიდან. სურათის მიხედვით, ბიჭი არ ჩადის. პირიქით, ქვევიდან ზევით ადის მთაზე. ლურჯკაბიანი გოგონა გადადის ხიდზე. დავაკვირდეთ სურათს. გოგონა ჩვენსკენ მოემართება, ანუ იქიდან მოდის ჩვენსკენ, მაშინ არ გადადის, ის გადმოდის ხიდზე. ვარდისფერკაბიანი გოგონა მოდის აქეთ. პირიქით, გოგონა მიდის, ოღონდ იქით. ახლა კი მოვძებნოთ ენობრივი შეცდომები და გავასწოროთ წინადადებები. ბიჭი ადის ხეში. ალბათ ადვილად ამოიცანით, შეცდომაა ხეში, უნდა იყოს ბიჭი ადის ხეზე. ბავშვები ჩადიან ეზოზე. რა თქმა უნდა, აქ შეცდომაა ეზოზე, უნდა იყოს ბავშვები ჩადიან ეზოში. მასწავლებელი შედის კლასზე. შეცდომაა კლასზე. შედის კლასში. მოსწავლეები გადიან კლასში. აქაც შეცდომა გვაქვს, უნდა იყოს გადიან კლასიდან. თემური შედის ზღვაზე. აქ შეცდომა გვაქვს ზღვაზე. ამ სიტყვაში უნდა იყოს თემური შედის ზღვაში. ბებია ადის ავტობუსზე. რა თქმა უნდა, შეცდომა გვაქვს, ავტობუსზე უნდა გვქონდეს ბებია ადის ავტობუსში. დედა გადის ოთახში. ოთახში შეცდომით არის შეთანხმებული, უნდა გვქონდეს დედა
gadis otahidan. Da, bolut zina da deba. Lali adis kvevit. Ce întuit rom? Adis kvevidan zevit. Amitom, șetstomit aris kamohene puli kvevit. Unda ikos zevit adis lali. Și varci otahlest ori varianti, da ceapțerot. Otahidan tu otahshi. Ședis otahshi gadis avirciot otahidan tu otahshi. Ședis otahshi gadis otahidan hidan tu heze. Chadis hidan adis heze. Garet tu șignit, ședis, șignit, magram gadis, garet. Aket tu ikit, gadadis, ikit, magram gadmodis, aket. Mocemul, zina dadebebși, pormebși, gadavhazot arastori porma. Nahot modis. Sahlshi, gzaze, kibeze. Modis, gzaze, și cu ziua cu atan sahlshi, anu ak zedemetiga, kibeze. Așa e treba, es tsuili arsebobdes. Adis, dabla, kibeze, sahlshi. Storat amuit snobdit, dar spune bulivar, ak zedemetiga. Dabla, da, aseve adis sahshi. Sigur, tori forma adis kibeze. Chadis ezoshi magla tuhidan. Akat imedias tora dagmovacent. Chadis ezoshi sheidzleba, magram zedmet ikneba magla da hidan. Shedis dabla kibeze sahlshi. Radkma unda shedis dabla ver vitqvit, anu 17-ia es sitqva da shedis kibezets, esets arastori forma da gadavkhazot. Da gadis kuchashi shignit otakhidan. Gasula otakhidan shesadzlebelia ver vitqvit shignit. Da, radkma unda es 17-ia. Tumtsa shesadzlebelia gamoviqenot gadis kuchashi da ushvat sakhlidan. Modit ekhla davakvetet motsemul nimushs da nimushis mikhedvit shevtsalot tsina dadebebits. Shevavsot uprostora tsina dadebebi. Is shedis otakhshi da is gadis otakhidan. Quratqeba gavamakhvilot rogorc znis tsinis formaze aseve tandebulzets. Mastavlebeli shedis klasshi. Ese igi mastavlebeli gadis klasidan. Chemi zma chadis zghvashi. Chemi zma amodis zghvidan. Malkhazi midis pegburtze. Malkhazi modis pegburtidan. Ახლა შევცვალოთ საპირისპირო ფორმებით თვითონ ზმნებიც. Გამოქებულ ფორმას მივაქციოთ ყურადღება. Ავტობუსი გადის სადგურიდან, ავტობუსი სადგურში შედის. Ბავშვები ამოდიან ზღვიდან, ბავშვები შედიან ზღვაში. Ისინი ჩადიან ავტობუსიდან, ისინი adian autobusshi. Ახლა კი დავასრულოთ წინა დადებები. Აუცილებლად ყურადღება გავამახვილოთ შეკითხვებზე, რომელიც დაგვეხმარება სიტყვის სწორი ფორმის მოძებნაში. Მოცემული გვაქვს სიტყვა ზღვა. Ბავშვები შედიან სად? თქმა უნდა ზღვაში. Ისე სიტყვა ზღვა გვაქვს მოცემული. Ის ამოდის საიდან ზღვიდან. Მოცემული გვაქვს სიტყვა სახლი. Დედა ადის
sad, sahlshi, situa scola guacus moțemuli, cemizma modis, saidan, radkma unda vidruit, scolidan, sopeli. Situa unda ceausuat tori pormit, bidza cemi chamodis, saidan, soplidan. Magram, șekit hvaze, sad, mama cemi midis, sad, sopelshi. Movnișnot, stori varianti, suratis mihetuit. Sad midis nana. Tridan, treși, tu treze. Movzebnot nana, hedatrom is midis treși. Vingad modis hidze. Nana, șota tu lia. Hidze gad modis lia. Saidan chadis temuri, tidan, tashi, tum taze. Temuri chadis, mtidan. Sad gadadis shota, hididan, gzaze, tu hidze. Shota gadadis, hidze. Da vin adis mtaze, gia, temuri tu shota. Es aris gia. Chavsat mutsemulis mnebi. Sătris șeutanhmut storat tsasvla, esegi midis, mosvla, modis, asvla, adis, chasvla, chadis, gasvla, gadis, șesvla, ședis, gadasvla, gadadis, gadmosvla, gadmodis. Ahlagi gamoviqenot tsina dadebebshi, gavxsnat pchkhilebi. Ჩვენი კლასი ხვალ მიდის ექსკურსიაზე. Ის გოგო გადმოდის სხვა სკოლიდან. Ბავშვები ადიან თაზე. Მოსწავლეები შედიან კლასში. Მე და ჩემი ძმა ჩავდივართ ეზოში. Შენ რატომ არ მოხვედი ექსკურსიაზე და ბოლოს დღევანდელი ნასწალი შევაჯამოთ. Მოცემული გვაქვს სიტყვები და შევადგინოთ წინადადებები. Გიორგი წასვლა სოფელი. Ყურადღება მივაქციოთ ფორმების სიზუსტეს. Ესე იგი წინადადება იქნება. Გიორგი მიდის სოფელში. Მოცემული გვაქვს ჩემი ძმა ჩამოსვლა სოფელი. Წინადადება იქნება ჩემი ძმა ჩამოდის სოფლიდან. Ბებია შესვლა სამზარეულო. Შევადგინოთ წინადადება ბებია შედის სამზარეულოში. Მე გადასვლა ხიდი, მე გადავდივარ ხიდზე და ბოლოს ისინი ასვლა მთა. Ისინი ადიან მთაზე. Დადგა დავალების დროც. Მოცემული გაქვთ ორი სურათი. Აირჩიეთ ერთ-ერთი მათგანი და დაწერეთ პირველი სურათის მიხედვით დიალოგი ავტობუსის გაჩერებაზე, ან მეორე სურათის მიხედვით აღწერეთ ბავშვების ერთი დღე. Აუცილებლად გამოიყენეთ დღეს ნასწავლი ზმნისწინები. Ველოდები თქვენს დავალებას ჩვენს Facebook გვერდზე, ჩვენი ენა ქართული, ან მოგწერეთ კომენტარებში. Მე დაგემშვიდობებით, ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.